ჩემს მემარცხენე მეგობრებს ჯერათ, რომ მინიმალური ხელფასი ერთ-ერთი ყველაზე დიდებული იდეა. 100 წლის წინ ამერიკის შეერთებულ შტატებში წარმოშვა მინიმალური ხელფასის ინიციატივა, რომელიც თანდათან გავრცელდა ერთ შტატიდან მეორეში და რომლის გაცხადებულ მიზანსაც წარმოადგენდა იმიგრანტების, ქალების, შავკანიანებისა და ჩიკანოების სამუშაო ძალიდან სრული განდევნა. საგაზეთო სტატიები და ეკონომისტები ამბობდნენ, რომ ეს პოლიტიკა ძალიან კარგი იქნებოდა ანგლო-საქსური რასისთვის. დიახ, ასე მხოლოდ ისინი შეძლებდნენ მაღალ პროფილური სამსახურების მოპოვებას. ეს მართლაც კარგი სამსახურები იყო. დიახ, ასე მხოლოდ ისინი შეძლებდნენ მაღალანაზღაურებადი სამსახურების მოპოვებას. ეს მართლაც კარგი სამსახურები იყო და უმცირესობის გამოდევნით მხოლოდ ჩრდილო ევროპელები ახერხებდნენ მათ მოპოვებას. ერთ სიტყვით, საშნელი რამ იყო. რას ფიქრობდნენ, დანარჩენებს რაბედი უნდა სწეოდათ? ისინი პირდაპირ ამბობდნენ, რომ დანარჩენები უნდა განადგურებული იყვნენ. თუმცა ამ შემთხვევაშიც არ მესმის ქალების განადგურება როგორ უნდა მომხდარიყო. მინიმალური ხელფასის მომხრეები სწორედ ის ადამიანები იყვნენ, რომლებიც იმოდროულად ემხრობოდნენ იმიგრაციის აკრძალვას და სეგრეგაციას. ცნობილი შემთხვევა, რომ უდრო ნილსონი ეწინააღმდეგებოდა შავკანიანი მეცნიერის შეშვებას თეთრ სახლში. გასაკვირია, რომ თანამედროვე ლიბერალიზმი საფუძველშივე ამ ავტორიტარული მიმართულებით განვითარდა და დღესაც ასეა. ამის მიუხედავად, ჩემი ლიბერალი მეგობრები, ლიბერალიზმის ამერიკული გაგებით, თვლიან, რომ ვინც არ იზიარებს პროგრესულ იდეებს, ცუდი ადამიანია. ჰიტლერის მსგავს ცუდ ადამიანს ხომ რატომ უნდა მოუსმინო? ამ დაშვებით ისინი თავს არიდებენ ჩვენ მიერ მოყვანილ არგუმენტებს და ვერ იაზრებენ, რომ სინამდვილეში ისინი მხარს უჭერენ სხვა ადამიანების ცხოვრებაზე სახელმწიფოს ავტორიტარულ კონტროლს.